გამარჯობა მეგობრებო, აბა როგორ ხართ? ფილდს ქვია, მოდით ავირჩიოთ ჩვენი საუკეთესო დღე და რაც მიყვარს აქედან ყველაფერს ავირჩევ. მანამდე კი დაალაიქე 1 2 3 4 5, იმედია მოასწარი და რა თქმა უნდა გამომიწერე, წავიდა. ხილი ჯობია. შემდეგ რას ვაკეთებ? იოგას ხანდახან. 1000 ლაიქის მერე იქნება მეორე ნაწილი, ასე რომ აუცილებლად იაქტიურე და რა თქმა უნდა გამომიწერე. თქვენ თუ გონია რომ ეხლა რამეს ვხედავ აქ რაც ხდება, წიგნის წაკითხვა მიყვარს კი. მესამეზე სუში, პიცა, პიცას ავირჩევ, კი უეჭველი, მოიცადეთ სალათა და რაღაცა ტაკოს ვარიანტი. სალათა ხო არა? მოდი სალათა იყოს. შემდეგ ველოზე არ ვიცი კატაობა, შოპინგი ძალიან მიყვარს, ზღვაში ცურაობა არ ვიცი და ბოლოს რა ხატია ვერ გავიგე. კაი, შოპინგი იყოს, იმიტომ რომ მიყვარს ძალიან. და კიდევ ერთი, ანუ რაღაცა კოსმეტიკური პროცედურების სახეზე, ტელევიზორის ან სერიალის ყურება, აბაზანაში ჯდომა თუ რაღაცა რა არის ბოლოში? ღამის კლუბი? მოდი პროცედურები იყოს სახის. დამთავრდა, ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი გამომიწერე აუცილებლად დროებით.